ანჩისხატის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი არჩილ ხაჩიძე. დილამშვიდობისა мама არჩილ. მოგძანდით. დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. ვერცხლისმოყვარეობა დღეს ეს თემა შევარჩიეთ თქვენთან სასაუბროთ. რას ნიშნავს ვერცხლისმოყვარეობა ამ კითხვით დავიწყოთ ჩვენი საუბარი. კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა თქვენ და თქვენს ძვირფას მაყურებლებს. ვერთო მშვიდობა მოგცეს. ვერცხლისმოყვარეობა არ არის ესეთი მარტივად ასახსნელი ცნება, როგორც ზოგიერთს გონია, რომ ესაა უბრალოდ მომხვეჭელობა და რაღაც რაღაცების შეგროვების დიდი სურვილი. ეს არის კერთაყვანისმცემლობის ერთ-ერთი ფორმა, შეიძლება ითქვას, როდესაც და თავისებური სულიერი მონობის, სულიერ დაზიანების ერთ-ერთი ფორმა. როდესაც ადამიანი სხვადასხვა მატერიალურ სიკეთეს აყენებს ბევრად უფრო მაღლა, ვიდრე არის თავად ადამიანობა. ვიდრე არის ღვთისმადიდებლობა. ვიდრე არის სხვადასხვა ის სათნოება, სათნოებები, რომლებითაც შეიძლება ნებისმიერი ადამიანი იყოს შემკული. მათ შორის შეიძლება იყოს რაღაცნაირად ურთიერთობის სიყვარული, შეიძლება იყოს მოწყალება და თავისი ხარსიათიდან, თავისი არსიდან გამომდინარე ვერცხლისმოყვარეობის, ეს თავისებური მომხვეჭელობის უნება არის ძალიან დამაზიანებელი არაერთი ურთიერთობისა და არაერთი კარგი საქმისა, როდესაც ამ ფონზე ვიცით ყველაზე ცნობილი თქვათ ვერცხლისმოყვარე იუდა ალბათ კაცობრიობის ისტორიაში, როდესაც ადამიანმა ვეღარ შეიკავოს შეიძლება ძალიან ცუდი საქციელებისგან თავი. და ალბათ რაღაცნაირად მიჯნარო დავთქვათ კიდევ ვერცხლისმოყვარეობის, იმიტომ რომ რა ხდება, ნებისმიერი საქციელი განისაზღვრება თავისი ზომიერებით. გადაჭარბებული ან დაკლებული ყველა საქციელი უკვე ცდება თავის ჭეშმარიტ არსს და შინარს. და ამ თვალსაზრისით ძალიან ხშირად თუ წერია რომ ვერცხლისმოყვარეობის საპირისპირო არის უპოვარება, ძალიან ბევრ ადამიანს ეშლება ხოლმე მერე ეს და მეორე უკიდურესობაში გადადიან და იმ უდიდეს საქმეს, უდიდეს სათნოებას, რაც არის შრომისმოყვარეობა, უგულებელ ყოფენ ხოლმე. ამიტომაც აი ზომიერება უნდა იყოს დაცული, იმიტომ რომ შრომისმოყვარეობა და ბარაქიანობა ასევე ქრისტიანისთვის შესაფერისია, ოღონდ არა მიჯაჭულობა ამ ყველაფერს. მამა არჩილ, ყველა ადამიანს ჭირდება ხო საკვები, იგივე ტანსაცმელი. როდის ხდება ეს ყველაფერი და როდის გადადის ცოდვაში, როდის გადადის უნებაში და როდის ხდება ვერცხლის, როდის ხდებით ვერცხლის მოყვარეები, ასე ვთქვით. როდესაც ადამიანი, როგორც უკვე ვთქვით, უპირატეს ადგილს განუკუთვნებს ამ ყველაფერს, როდესაც ადამიანი იმ მთავარ ამოცანებს ვეღარ ხედავს, რომლითაც მან უნდა იმ დღეს გამართლოს თავი. სახარებაში მაცხოვარი ამბობს ასეთ სიტყვებს, რომ ყოველ დღეს ყოფნის თავისი სიბოროტე და ვაი იმ კაცს, ვინც დაუმატებს. ჩვენ ვაღიარებთ, რომ 60-დან ასე ვთქვათ, გამოსვლის შემდგომ მთელი კაცობრიობა ვიმყოფებით ამ ცოდულ წუთისოფელში, ვიდრე მაცხოვრის მეორედ მოსვლამდე, როდესაც იქნება ახალი ცა და ახალი მიწა და განესაზღვრებათ ადამიანებს თავისი მარადიული სამყოფელი. და მანამდე ამ ცოდულ წუთისოფელში, რა თქმა უნდა, ადამიანს ჭირდება ის საკვებიც, ის ტანსაცმელიც, ის ყველაფერი, რაც თქვენ თქვით, მაგრამ გარდა ამისა არა პურითა ხოლოს ხონდება კაცი. ანუ უნდა ჭამო, მაგრამ ჭამო ზომიერად. უნდა ჩაიცვა, მაგრამ ჩაცმა არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, თვითმიზანი, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის ადამიანი, რომელსაც ეს ტანსაცმელი აცვია. და არა ტანსაცმელი. ჩვენ ხომ უბრალოდ პლასმასის მანეკენები, რაღაც მოდელები არ ვართ, რომელიც უბრალოდ ტანსაცმლის პრეზენტირებისთვის არის, არა? ქრისტიანი ძალიან სუფთად უნდა იყოს ყოველთვის შემოსილი. ძალიან რაღაცნაირად კულტურულად ზომიერებდა, რაც თავარია, ტანსაცმელს თავისი ფუნქცია არ უნდა ეკარგებოდეს, რომ ეს არის ტანის სამოსი. რომ რაღაც თუნდაც მოსავდეს ადამიანს და როგორც კი ეს გადადის უკვე აი მთავარ საქმეში, აი თუ შეიძლება ერთ ოდნავ გავაგრძელებ პასუხისგაცემას, აი ყოველ დღეს აქვს თავისი რაღაცა ამოცანა, რომელიც იმ დღეს უნდა გააკეთო. აი როგორც დილით არის რაღაც თანმიმდევრობა, ადგე ხელპირი დაიბანო, ტანსაცმელი ჩაიცვა, მე სადღაც ტრანსპორტში ჩაჯდეს, რაღაცა მიხვიდე და უცებ რო ადამიანმა თანმიმდევრობა აურიოს და დაიწყოს საღამოს საქმიანობიდან უკვე რა. Ну ჩაიცვა და იმ წუთშივე ტრანსპორტში ჩაჯდომის მაგერვად გამოცვლა დაიწყოს ამ ტანსაცმელის და ხელახლა დაწოლა დაძინება რა. Ну რაღაცნაირად აირევა დღე. ასევეა რომ რომელი მცნება იმ დღეს შესასრულებელი უპირატესად.
არამგონია რომ რომელიმე ჩვენგანს ეთქვა სახსარებაში რომ ვარღვე უფლის მცნებას სახარებაში რაც წერია ორი პერანგი მოქვს ყველას გვაქვს ორი პერანგი მე მგონი სახლში ხო რა და მაცხოვარი ამბობს ვისაც ორი პერანგი აქვს ერთი სხვას მიცეს მაგრამ დღეს ეს ამოცანა აღარ არის ასე ვთქვა წარმართველი დღეს ღვთისმსახურებით კი არის რაღაც შეიძლება შეუმოსავი ადამიანიც და ერთმა უშველოს ყოლას და ჩვენთვისაც რა შეგვეძლება უნდა დავეხმაროთ ესეთ ადამიანს, მაგრამ რეალურად დღეს აღარ არის ის სიტუაცია, როცა მართლა ჩაუცმელი იყოს, ვიღა ტანსაცმლის ნაკლებობა მართლა არ არის. ხო? სხვა რაღაცეების ნაკლებობა. ამიტომაც დღეს რა ხო, რაც დღეს მთავარია, იმ მთავარზე არ უნდა ვთქვა თუ არის. თორემ ხა ვერცხლისმოყვარეობაც რა თქმა უნდა ვერცხლისმოყვარეობა ანადგურებს ადამიანებს ნათესავებს აშორებს ერთმანეთს რამდენი გვინახავს რაღაცა ორი კაპიკი ეშოვა და აღარც ნაცნობი უნდა აღარც მეგობარი უნდა აღარც ძოლი უნდა აღარც ქმარი უნდა აღარც შვილი უნდა აღარაფერი აღარ უნდა ადამიანი აღარ არსებობს და რაც გინდოდა ეგეთი რაღაცა ნაშოვნი ხო მეორე მხრივ არის ის რომ ნუ ძალიან სიზარმაცე სიზარმაცე რა თქმა უნდა ცალკე უბედურება თორემ კაცობრიობის ისტორიაში სოლომონი და დავითი რო იყვნენ შეძლებული ისეთი უნდა მაგრამ წმინდანები არიან. მამა არჩილ. აი სხვა კითხვა მინდოდა დამესვა, მაგრამ მინდა დაუბრუნდა თქვენს ნათქვამს, აი ქრისტიანების გარეგნულ ხარაზე როცა გაამახვილეთ ყურადღება. რატომღაც მე ხშირად მომისმენია ესეთ დამოკიდებულება, რომ ქრისტიანი აუცილებლად უნდა იყოს რაღაც ზედმეტად მოკრძალებული, აი ზედმეტობას მინდა რომ ხაზი გაუსვა. არ უნდა კონდეს მაკიაჟი, არ უნდა იცვამდეს ლამაზად. ყოველთვის აი ტაძრშიც მაგალითად ხშირად შეგვიმჩნევია ხო რაღაც ზოგჯერ ისე გამოიყურებიან ხოლმე თითქოს ამით ხას უსვამენ რომ აი მე რადგან ქრისტიანი ვარ მე არ ვიპრანჭები ზედმეტ ყურადღებას ჩემს გარეგნობას არ ვაქცევ აი აქაც ბალანსი რამდენად მნიშვნელოვანია რატომ არ უნდა გამოიყურებოდეს ქრისტიანი ლამაზად რატომ არ უნდა იყოს მოწესრიგებული რატომ არ უნდა ეცვას კარგად რატომ არ უნდა კონდეს თმა ფორმაში აი ამ გარეგნულ მხარეს მინდა რომ ცოტა მეტა დაუხსნათ ეს მხარე იმიტომ რომ ხშირად განკითხვის ობიექტი ხდება ხოლმე ადამიანი რომელიც უბრალოდ კარგად გამოიყურება და ამით საკუთარ თავსაც პატივს ცემს და გარშემო მყოფებსაც აუცილებელია რომ რადგან მე ქრისტიანი ვარ აუცილებლად თავზე წაკრული ესეთი მოუწესრიგებელი უნდა ვიდგე სადღაც კუთხეში ამას მოითხოვს ჩვენგან ჩვენი რელიგია თავზე წაკრა ტაძარში წესია მაგრამ მოუწესრიგებლობა ნამდვილად არა მოუწესრიგებლობა ნამდვილად არა რა თქმა უნდა პირიქით ვალდებულია ქრისტიანი რომ იყოს მოწესრიგებული და თავისი სახითაც აი რა არის ყველაფერში ისევა ეს თქვენ კარგი სიტყვა ახსენეთ ბალანსი და ზომიერება ხო ერთი მხრივ გაპრანჭვით, ასე ვთქვათ, კაცია თუ ქალი, სხვისი დამაბნეველი არ უნდა ხდებოდეს და მეორე მხრივ ნუ რაღაცნაირად თელ დროს ამას არ უნდა უთმობდეს და მეორე მხრივ არაფრით არ უნდა იყოს ღვთისმქმნელება ხარ, სულიწმინდის ტაძარი, როგორ არის შექებული ადამიანი ხო ამ შეეულით მარხულობ, ამ შეეულით ეზიარები, რაღაცა ეს სისუფთავის დაცვა ეს არის კიდე უნიშნელოვანეს. და რა თქმა უნდა, გააჩნია კიდე ადამიანს ჩვენ მხოლოდ ერთი რაღაცა მომენტით არ უნდა შევაფასოთ ხოლმე ადამიანი. ხო თვისებებია მთავარი ადამიანს თუ აქვს მაგალითად ინტერესიანობის თვისება, ხომ ის ინტერესიანი იქნება სკოლაშიც, სამსახურშიც, ბაზრობაზეც, სადღაცა სუფრაზეც, ყველგან ინტერესი. მესუფთავე თუა, ის ყველგან მესუფთავეა. მესუფთავე არ ნიშნავს, რომ ჭუჭყიან საქმეს ხელს არ მოკიდებს. არა, ის სადღაცა გარაშშიც იმუშავებს, დიდ რაღაც მტრიან საქმესაც და პირიქით ყველაზე მეტად ის ისრება ხოლმე, იმიტომ რომ მესუფთავეა და ვერ გუობს ამ და სუს უმტვერშია შეიძლება. ხო, ამიტომაც გააჩნია რა ადგილს, გააჩნია. ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე არაფერს არ ვეკარებით, სადაც კოლბაში ვზივარ და შუშის იქიდან შორიდან გაკვირდებით უყოლას. არა, ეს არის, რომ შრომობს ადამიანი, ეს რომ ნებისმიერი ცნება უფლისაგან მოცემული, ეს არის სხვა ცნებებთან უმჭიდროეს კავშირში. არ არსებობს რომელიღაცა სათნოება ცალკე გამოყოფილი დანარჩენი ქრისტიანული სულიერი ცხოვრებისაგან. მათ შორის არის ის უპოვარება, მათ შორის არის ის მოწყალება და როგორ შეიძლება ვიღაცას დაეხმარო, თუ შენ შენი საკუთარი არაფერი არ აქვს. სხვის ხარჯზე ხო არ დაეხმარები არა? ამიტომაც ეს შრომის მოყვარეობა, ამის ერთ-ერთი საპირისპირო არის უკვე შრომის მოყვარეობა. მე ქართული ანდაზაა ხო, რომ კარგ მშოვნელსო, კარგმა შემნახველმა ჯობაო. თუ რამდენად ყაირათიანია ადამიანი, რამდენად მე რამდენად უნაწილებს ხვებს, იმიტომ რომ მარტო როგორ გინდა იყოს. მარტო მართლა მარტო რო იყო პირველი ადამიანი სამოთხეში მაშინვე მრავლობიჩი საუბრობდა ღმერთი მათთან მასთან იმიტომ რომ ჩვენ ურთიერთობისთვის და ერთობისთვის და რაღაც კავშირისთვის და ერთმანეთის გამდიდრებისთვის და შევსებისთვის ვართ ადამიანები დაბადებული და ამ დროს თუ ადამიანი თავისთვის გამოიკეტა და არავის არ ეხმარება ნუ რად გინდა ეგეთი სახარებაში არაჩვეულებრივი
იგავი გვაქვს, თხრობა გვაქვს მაცხოვრისგან ერთმა კაცმა, რომელმაც ბევრი ხორბალი მოიწია, როგორ გადაწყვიტა, რომ ერთი ბეღელი დაანგრიოს და უფრო დიდი ბეღელი ააშენოს და იქ დააბინავოს. მერე უფრო მეტი ხორბალი რომ მოვიდა, მოდი ძველ ბეღელს დავანგრევ და კიდე უფრო დიდ ბეღელში შევინახავ ამ ჩემ ხორბალს, ფიქრობს ეს კაცი და უფალი მიმართავს უგუნურო. დღეს ღამევე წაიღებენ ანგელოზები შენ სულს და ვის დარჩება აქ შენი ხორბალი. ამიტომაც ყველაზე მთავარი, რა თქმა უნდა, ყოველთვის არის ღმერთი, სამშობლო, ადამიანი და ამის იქით უკვე ის, რაც ადამიანს ჭირდება ამ ცხოველმოქმედობისთვის, აი ამ სისხლსავსე ცხოვრებისთვის, ხო, ღმერთმა ყველას მისცეს და ეს ვერცხლისმოყვარეობა კიდე ვიღაცისგან შეიძლება ხშირად იყოს სამწუხაროდ გაგებული მონათფლობელობად. რომ ადამიანს უნდა ვიღაცამ ოღონდ შენ ვერცხლისმოყვარეთ არ გამოჩნდე და ნუ სულ მუქთათ უნდა აკეთო რაღაც, ეს ცალკე უბედურება. არა, მუშაკი ღირსია საზღაულისა, ეს ყველა ხელმძღვანელმა უნდა იცოდეს. იაკობ მოციქული არა ჩვეულებრივ სიტყვებს ძანებს და ახალ აღთქმაში მოციქულთა ეპისტოლეებში ბრწყინვალე სწავლებები გვაქვს, რომ ვინცო იმშრომელ ადამიანებსო თავის საზღაურს დააკლებსო, დაწყევლილი და დაგესლებული ოქრო და ვერცხლი შეუტანიაო იმას სახლშიო, ამბობს მოციქული. ანუ ის შენ არ გეკუთვნოდა, ის იმ ადამიანს ეკუთვნოდა, როგორც თავისი ნაშრომი და მას მისთვის უნდა მიგეცა. ამიტომ ის, რომ ადამიანი თავისი შრომის საზღაურს უნდა იღებდეს, ეს არის ძალიან ბუნებრივი. ჩვენ რაღაც ცალკე ვლაპარაკობთ ხოლმე, თითქოს სადღაც ერთ მღვიმეში ხდებოდეს ეს მოქმედება და დანარჩენი ცხოვრება ცალკე იყოს. არა, რა თქმა უნდა, ეს არის გადაბმული ერთმანეთზე. მამა არჩილ, აი ყველა ეპოქას ხო თავისი გამოწვევები აქვს და დღევანდელ დღეს თითქოს აი ყველაზე მნიშვნელოვანი გახდა ფული. ფულის ერთეულს გულის ყველა შემთხვევაში. აი ფული, დილით ვიღვიძებთ, ფიქრობთ, რა, სად ვიშოვოთ მეტი ფული, აი აქ უფრო მეტი ფული შეობა, იქ უფრო მეტი ფული შეობა და თითქოს ყველაფერი დანარჩენი გადავიდა უკანა პლანზე. აი ნოდერდუმბაძის თეთრი ბაირაღები გვახსოვს ხო? ყველა ძია ისიდორე როგორ ამბობს, რომ ფულმა დაღუპაო კარგი ადამიანი იყო. რეალურად ფული არის საჭირო იმისთვის, რომ ჩვენ განვითარდეთ რაღაც იგივე პირადი საჭიროებისთვის, რაღაცები შევიძინოთ, ხო, ეს ადამიანს ჭირდება, მაგრამ აი როდის არის უკვე დამღუპველი ეს ფული? სადამდე შეიძლება ადამიანის სურვილი წავიდეს? აი ზომა ხომ არ ვიცით, რაღაცას ვიშოვით, კიდე მეტი გვინდა, არ სრულდება მოკლედ ეს ჩვენი მოთხოვნილებები. ხო, ნუ რა არის, ადამიანია თვითონ უსაზრო და პირობითი ადამიანის საზღვარი და აქედან გამომდინარე სურვილებით, ჩვენი სურვილებით, როგორც იყვიან ხოლმე ჯერ იმდენი ფული არ მოჭრილა, რომ ერთ კაცს ეყოს სოფლიოში. აქედან გამომდინარე, თუ მოინდომა ადამიანმა, ამას ზღვარი არ ექნება. უბრალოდ კიდევ ერთხელ არ უნდა აირიოს ალბათ ეს თანრიგი ღირებულებებისა და ამოცანებისა, როცა იცი ის რაღაც არისთვის გინდა, ხო, ეს ცნობილი სოლომონისაკის მეჯღანუაშვილია რა, ეს არაჩვეულებრივი ქართული ნაწარმოები. აი აგროვებს და თვითონაც არ იცის რა თქვა, თურმე როგორი შეძლებულია. მერე შეძლებულია, მაგრამ ვაი ამ შეძლებას არა, ანუ რა იცლება. ადამიანს როგორ ცვლის? აი ხო არის, გოგრა ვერ გახდება შირაზის შუშა, რა გინდა მაღალთაროზე დადო, ხო არის ეგეთი გამოთქმა რა? ანუ რაც არის ისე ვის არის, ანუ მთავარი არის ეს სვაშორის ცოტა ესეთ გადატანით რაღაცას ვიტყვი. არის ერთი ესეთი, თუ არ მინდა შემეშალოს, მაგრამ თუ არ ვწდები, ეს არის ივანე ოქროპირის ერთ-ერთი ქადაგების ნააზრევი ამ უდიდესი მსოფლიო მოძღვრისა და მასწავლებლის, რომ ჭეშმარიტი შვილები ადამიანისთვის არ არიან ფიზიკური შვილები, ანუ რომელიც შეეძინება ადამიანს. ნამდვილი შვილები ადამიანისთვის არიან ის სათნოებები, რომლებსაც იზრდის საკუთარ თავში. იმიტომ რომ შვილები რაღაცა ეტაპზე ტოვებენ მშობლებს, ნებსით თუ უნებლიეთ, მიდიან და თავის გზას ადგებიან და მერე თვითონ იმათ თავისი შვილები შორდებიან ხოლმე, მაგრამ ის, რაც არასოდეს არ გაგშორდება, ეს არის სათნოება, რომელიც შენ თავში გაზარდე და რომელიც შენ დაყვება მუდამ ცხოვრების ბოლომდე, რომელსაც ზრდი, უვლი და ავითარებ და მარად ახალგაზრდა. აი აქედან გამომდინარე, ჩვენც ალბათ ცხოვრების გზაზე თუ გვინდა რომ აი ეს შვილმრავალი გვერქვა, შვილმრავალი ქვია სათნოებებით მრავალს პირველ რიგში. ხო, რაღაცა სიკეთეები, რომელიც აღზარდა ადამიანმა თავის თავში. ჩვენს თუ ასე ვზრდით რაღაცეებს, ჩვენ მონები აღარა ვართ. და თან ეს რაღაცაზე დამონება არის ძალიან ისეთი ორმაგი, იმიტომ რომ ეშმაკის საქმიანობა რა არის? ყველა სათნოებას შეუქმნას მსგავსი, რომელიც იქნება სინამდვილეში მზაკრობა. და
აი ადამი რო 60-ში მუშაობდა და მიწას ხნავდა. გლეხი იყო თუ მეფე იყო. ხო? იმიტომ რომ მისთვის შრომა არ იყო დამამცირებელი, ეს იყო პატივი და დღესაც პატივია, იმიტომ რომ უფლის კურთხევაა, პიროფლიანი ჭამდე შენ პურს, იშრომეთ. ეს არის ღვთისგან მოცემული ერთ-ერთი პირველი მცნება. Da tu adamiani shromobs mere ratkoma unda gmertma imis shromas baraka miscces gmertma dalotsos da gmertma qolas siketeshi moakhmaros tavisi nashromi da ai es vertskhlismoqvareobo kve ra aris rom is rom adamianma ishroma magram ai satsaigos mere es nashromi თუნდაც თავისი პატიოსანი ნაშრომი აქვს. აღარ არის ლაპარაკი, როცა სხვის ხარჯზე უნდა კიდე რაღაც მოგვიყვება. საკუთარი თავისთვისაც ეძინებათ ხოლმე ხშირად ამ ყოველთვის დათმობა. რამდენიც გინდათ, ხო? აი არის რომ აი მართლა ეს რამდენად სწორად გამოიყენებს ადამიანი, იმიტომ რომ ცხოვრება რაღაცის შოვნით ხო არ დამთავრდა, არა? იმ კარგად ნაშონს მე აქ აღარ ლაპარაკობ, უწესო გზით შეძენილს კიდე. აი მართლა თავისი ნაშრომი რო აქვს ადამიანს, იმასაც სწორი განაწილება ჭირდება რაღაცნაირად შეძლების დაგვარ. რითი შეიძლება რომ ჩავანაცვლოთ გეგის არცად საუბარი, მაგრამ რითი შეიძლება რომ ჩანაცვლდეს? ყველა ადამიანში ალბათ არის რაღაც ადამიანის სიყვარულით. როცა ადამიანი არ ხარ მარტო. რატომ? ცხოვრებისეული ეს რაღაცნაირად ბალანსი და ჰარმონია მიიღწევა როდის, როდესაც სწორი წონასწორობა დაცული პირადსა და საერთოს, კერძოსა და საზოგადოს შორის. და როდესაც ადამიანი ხვდება, რომ მას აქვს პირადი ცხოვრება, რომელიც უნდა კონდეს და ჩვენ ვხვდებით, რომ ადამიანის პირად ცხოვრებას პატივი უნდა უცეთ და რაღაცა ზღვარს იქით არ შევდივართ ვიღაცის ყოფაში და იმავდროულად ჩვენ ყოველას გვაქვს საერთო ვალდებულებებიც, იმიტომ რომ ჩვენ ერთ ქვეყანაში ვცხოვრობთ, ერთი ქალაქები და სოფლები გვაქვს მისახედი, ერთი ტრანსპორტი გვაქვს დილით სამგზავროთ, ერთი და ასე შემდეგ, ხო? აი ამ საერთოში თანამონაწილეობა, აი ვალი არ უნდა გქონდეს, მოდი ესე ვთქვათ. იმიტომ რომ გაქვს რაღაცა საერთო ვალიც. შენ საერთო პასუხისმგებლობა. ხო, იქ რაღაცა ბავშვები იზრდებიან. ხო, იმას ხო რაღაცა ახალთაობას რაღაცა უნდა დაახარჯო, არა თუ არაფერს დათესავ, რას მოიმკი. იქ თუ არ ყურადღება თუ არ დაითესა, სითბო თუ არ დაითესა, რაღაცა ზრუნვა თუ არ დაითესა, მერე იზრდება გაბოროტებული და კომპლექსებული უნახავი ადამიანი და ნუ აუბედურება ეს, ხო? ისევ ჩვენ დაგხვდება წინ. Да. Мама Арჩილ, უმეტესად ადამიანის მიერ ჩადენილი ცოდვან არა, სწორი ნაბიჯი წარმოშობს ხოლმე მეორეს, მესამეს და ასე შემდეგ. რამდენად შესაძლებელია ვერცხლის მოყარეობამ გამოიწვიოს ადამიანში შური? ეს ხომ კიდე უფრო ფაქტობრივად გარანტირებულია, არა თუ შესაძლებელია, არამედ გარანტირებულია, იმიტომ რომ ყოველთვის როა ეს რაღაცას მოხვეჭელობისკენ ადამიანი, ყოველთვის გონია რომ სხვა მასზე მეტი აიღო და ძალიან უხეშ შედარებას მოვიყვან ახლა ამ სიხარბესთან დაკავშირებით, მაგრამ ამბობდნენ რომ რომელიღაცა ფერმებში ჩატარებულა ესეთი ცდა რომ ცხოველებს საკვებს ღორებს და ამ შემდეგ სარკეებს უმაგრებდნენ წინ და ცხოველს გონია რომ ის მეორე ცხოველი მასზე მეტს ჭამს და კარგად ჭამს მერე რაც შეიძლება ესე გამალებული ჭამს რაც ძალი და ღონე აქვს რომ მოასწროს იმ მეორე მარ შეუჭამოს თავისი ის салафავი თუ რაც არის ასე ადამიანებში ხო და რაღაც ეს არასწორი გაჯიბრებადობა უკვე ეს შური მართლა რომ არიქა სხვა მარ მომასწროს და არი ხშირად უკვე უბინდავს ადამიანს გონებას და აი ეს დამოუკიდებელი თავდაჯერებული დამშვიდებული პიროვნული ღირსეული ყოფა ხშირად არის ხოლმე რა უნდა ვაღიაროთ სამწუხაროდ დაზიანებული ამიტომაც შური არის როგორც სულხანსაბას ლექსიკონშია განმარტებული მწუხარება სხვისას იკეთესა ზედა. ხო და როცა ადამიანი არის ეს აი სხვა რატოა კარგად და ის რატოა ჩემზე უკეთესად და კაცო შენ თავს შეხედე ხო ამ შემთხვევაში. შენ თვითონ არ გიკეთები. აი შური არის ისეთი დამაზიანებელი რაღაც რასაც გამართლება არ აქვს. აი რასაც არასოდეს არ მოაქვს სიკეთე. აი შეიძლება ავადმყოფობა ადამიანს მოუტანოს სიკეთე. მაგალითად სნეულია და ავად იყო რაღაც პერიოდი და დააფასა ამ ჩავარდნილობის პერიოდში ხელახლა თავისი ოჯახი სანათესაო გადახედა თავის ცხოვრებას დააფასა ჯანმრთელობა და შეცვალა ცხოვრების წესი რომელიც შეიძლება ძალიან შორს იყოს წასული რამდენი რამის გადაფასება ხდება ხოლმე ხო შეიძლება რაღაცა განსაცდელ ანუ თითქმის ყველა განსაცდელს მოაქვს სიკეთე თუ სწორად დაინახავს ადამიანი ყველა პრობლემ რისხანების დროს დააფასებს ადამიანი რა კარგია რაღაცნაირად სიმშვიდე, რაღაცა ომის დროს დააფასებს რა კარგია მშვიდობა და ასე შემდეგ. Ну, ძალიან ბევრ რაღაცას აფასებ. აი, შური არის ისეთი რაღაცა, რასაც აი შეიძლება ითქვას ვერაფერ კარგს. გამართლება რომ არა. ვერასოდეს შურის იქით კარგს ვერ დაინახავ.
არაფერი კარგი შურს არ შეუძლია მოიტანოს არასოდეს. ამიტომაც აი ეს ერთმანეთს იწვევენ, როგორც სათნოებები ერთმანეთს ეპატიჟებიან, ასეა რომ ის უნებებიც, ვერცხლისმოყვარეობა იქნება, შური იქნება, მრისხანება იქნება, თუ რაც იქნება, უკვე ერთი მეორეს იზიდავენ და ასეთი მთაზე დაგორებული ბურთივით არის თუ იკრავენ. თუ აქვს მნიშვნელობა პერიოდს და გარემო პირობებს, სად ვცხოვრობთ, როდის ვცხოვრობთ, აი იმის შეფასებისას ვერცხლისმოყვარე იქნება თუ არა ადამიანი. ამასაც ამ ჯოხსაც ორი ბოლო აქვს. ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი რაღაც და უდიდესი საკითხები იწყება და მთავრდება ჩვენშივე და ვერავინ ვერ გაიგებს კონკრეტულ პიროვნებაში რა ხდება, როგორც პავლე მოციქული გვასწავლის, არავინ იცის კაცის სულისა იმაზე უკეთესად, ვიდრე თვითონ სულმანვე კაცის ამან. მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ ძალიან დიდ ზეგავლენას ვახდენთ ერთმანეთზე. აი უზარმაზარ ზეგავლენას ვახდენთ ერთმანეთზე, მით უმეტეს თუ ადამიანი არ არის აი ესეთი გამტკიცებული ქრისტიანული ცნობიერებით და არ აქვს გამართული სავსე შინაგანი ცხოვრება. რა თქმა უნდა, მეორე უკვე როცა ეს გარეგანი ფაქტორები არის უკვე წარმართველი ადამიანისთვის და განმსაზღვრელი მისი დამოკიდებულებისა და ასე შემდეგ, აი იქ უკვე ძალიან ბევრი პრობლემა ჩნდება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სულ გარემო გკარნახობს უკვე, რომ ესე თუ არ გაცვია, ეს თუ არ გააქვს, ეს თუ არ გააკეთე, აქ თუ არ იყავი, აქ თუ არ დაისვენე და ესე, ნუ შენ არ ახარ. და ეს რაღაც თავის დამცირება ბუნებრივია, არავის არ უნდა, იმიტომ რომ ყველა ადამიანი 6-4-ის დაბადებულია და დიდებულია თავისი არსით, ხო? ხო, მაგრამ ამ დროს ხო ინდივიდი იკარგება? ვინაობს რო არ იკარგება? ანუ ფაქტობრივად პიროვნება ხრება და ჩდება რაღაცა ფუტლიარი, რომელიც ზუსტად იგივეს იმეორებს ანალოგიურად, რასაც საზოგადოება კარნახობს და რასაც მსგავსად. აი აქაც ალბათ აი აქაც ზუსტად ეზომიერებაა და სასაცავი. ერთის მხრივ ჯიბრზე არ დაიწყოს ადამიანმა რაღაც ისკეთება, რომ რასაც მეტყვიან იმას არ გავაკეთებ და რატო შეიძლება კარგს გეუბნებიან. და მეორეს მხრივ მუდმივად აი ამ მოპასუხის და შემსრულებლის მდგომარეობაში არ იყოს, რომ ეხლა ის ამოდაში, ეხლა ეს ამოდაში არ დაილევა მუდა და ვერაყვები ყველაფერს, ყველაფერში ზომიერება. და мама არჩილ, აი ჩვენში ყველა ადამიანში თითქმის ცხოვრობს ეს ვერცხლისმოყვარეობის რაღაცა პატარა ელემენტები. ხო, ელემენტარულად ძირთად ქალებისთვის უფრო დამახასიათებელი, მაგალითად გვინდა ხოლმე, რომ ბევრი ჩანთა გქონდეს ლამაზი, გვინდა რომ რაღაცა ბევრი სამკაული გქონდეს, იგივე აი რაღაც რაღაცების ამოჩემება ვიცით ხოლმე ეს ქალებმა, რომ გგონია, რომ ეს კიდევ უფრო რაღაცნაირად რაღაცას გმოატებს. შეიძლება კაცებსაც ქონდეთ იგივე ამოჩემებები სხვადასხვა ნივთების მიმართ, მაგრამ ეს არის საწყისი ვერცხლისმოყვარეობის. ეს შეიძლება განვიხილოთ როგორც ვერცხლისმოყვარეობა, რომელიც მე შეიძლება გადაიზარდოს კიდევ უფრო ცუდ ცოდვებში და თვისებებში, თუ ეს შეიძლება რაღაცა ასაკმა მოიტანოს და წაიღოს. თავისით ალბათ ნაკლებად რო რაღაცა მოდიოდეს და მიდიოდეს. უბრალოდ გააჩნია სადამდე მისცემ რაღაცას განვითარების საშუალებას და უფლებას. პირდაპირ ვერცხლისმოყვარეობა თალბათ ეს უფრო ალბათ მომხვეჭელობათან ნივთების მოყვარეობათ შეიძლება ჩაითვალოს, მაგრამ თავისებურად ეს ყველა ცოდვას აქვს ეს რაღაც შეხების და გადაკვეთის წერტილი. და ეს რაღაც ეს ნივთების შეგროვების სურვილი, ეს რაღაც სამკაულების სურვილი თავისთავში ბევრ რაღაცას გულისხმობს. საერთოდ ისეთი უნიშნულოვანესი და უძირფასესი სათნოება, საქმიანობა, რომელიც ჯერ კიდევ 6-ში გქონდა, ზოგს გონია რომ რაღაცა 6-ისეული საქმიანობაა, მარხო. 6-ში ვქონდა ადამიანს დავალებული რაღაცა მიიღე, რაღაცა არა. ანუ მარხვა როგორც თავშეკავება და ზომიერება არის 6-ისეული იარაღი, საკუთარი თავის დახვეწისა და დამუშავების. ხო? მარხვა რას გულისხმობს? როდესაც ადამიანი იშორებს მეორე ხარისხოვანს იმისთვის, რომ მეტი ადგილი, მეტი დრო დარჩეს პირველ ხარისხოვანისათვის, მთავარისათვის. ამ თვალსაზრისითაც და კიდევ სხვა კუთხეებით, მარხვა ძალიან ბევრი წახნაგი აქვს, რას გვიჩვენებს? ყოველი ადამიანი ამ რაღაც თავშეკავების პერიოდში აფიქსირებს, რის გარეშე შემიძლია მე მევიყო. რომ შემიძლია მოვიკლო მაგალითად საკვები, მაგრამ მე მაინც მევიქნები. შემიძლია მოვიკლო რაღაც გართობა, მაგრამ მე მაინც მევიქნები. ანუ ეს არის თანდათანობით, აი ხალასი, ესეთი ბაჯაღლო, რაც შეიძლება სუფთა და დაწმენდილი პიროვნების მიღებისათვის გაწეული შრომა და ღვაწლი. რომ რაღაცეების გარეშეც მე ვარ და როცა ადამიანი მხოლოდ აი გარეგანზეა ორიენტირებული, აი ესეთი მანქანა რომ ეყოლება,
ესეთი რაღაც სამკაული რომ ეკეთება, ესეთი საათი რომ ექნება, ესეთი ფეხსაცმელი რომ ექნება, ესეთი ჩანთა რომ ექნება, ესეთი სახლი რომ ექნება და ნუ შენ შენახარ და რა მნიშვნელობა აქვს, ხო? გავიმეორებ, გოგრა ვერ გახდება შირაზის შუშა, რა გინდა მაღალ თაროზე დადე, ხო? რაც არის ეგ არის. და მე ერთი მე მგონი სერვანტესის სიტყვებია, რომ არიან ადამიანები, ვისაც ლათინურის ცოდნა ხელსაროშლის ვირებად დარჩნენო. ხო და ასე რომ რაღაცნაირად ჩვენც არ უნდა დაგვავიდეს, რომ თავი არის ის პიროვნული ღირსებები და სათნოებები და არ უნდა იყოს ადამიანი მონა და საშიში არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ვნებებით შებოჭილი ყველას გვაქვს გეთანხმებით რაღაცა ვნებები და რაღაც კაუჭები, რაღაც ფესვები გამოდებული, რასაც მთელი ცხოვრება უმარგლავთ, მაგრამ საშიში ადამიანი ვნებებით შებოჭილი, იმიტომ რომ როდის რა მოერევა მას, იმიტომ რომ მას ბევრი სხვა ბატონი ყავს. და ამ ურთიერთობაში შეიძლება ოჯახური, ცოლქმრული თუ სამსახურეობრივი ურთიერთობა იყოს, როდის რას მოიმოქმედებს თავის იმ რისხანებით, თავის ვერცხლისმოყვარეობით და ასე შემდეგ, კაცმა არის. ნაღმებია და ამიტომაც არის აუცილებელი, რომ ყველა თავთავის ეზოში, თავთავის თავში, გულში, გონებაში ეწეოდეს ამ შრომას, რომ იყოს რაც შეიძლება განაღმული. და იყოს რაღაცნაირად მშვიდობიანი ურთიერთობისათვის. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. აუცილებლად მოგვეცემა მომდევნო გადაცემებში. ვაუ, თქვენთან ერთად ვიყოთ ამის საშუალება. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ ვიყავით ჩვენ გადაცემებში. მადლობა მოწვევებისთვის. დაყურებათ შევახსენებ ანჩისხატის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი არჩილ ხაჩიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.